1916 წლის 9 მარტის მოვლენებიდან 60 წელი გავიდა. თბილისში მომხდარი სისხლიანი შეტაკების მიზეზი კომუნისტური პარტიის გენერალური მდივნის ნიკიტა ხრუშჩოვის მოხსენებას მოყვა, რომელიც თავის გამოსვლაში სტალინის კულტზე საუბრობდა. ქართველმა ერმა გამოსვლა შეურაცხყოფად შეაფასა. საპროტესტო გამოსვლები სტუდენტებმა 7 მარტს დაიწყეს. ახალგაზრდები ქუჩაში იოსებ სტალინის პორტრეტებით ხელში გამოვიდნენ. გაისმა საქართველოს დამოუკიდებლობის მოთხოვნაც. საბჭოთა ხელისუფლება მიხვდა, რომ მოწოდებით საპროტესტო ტალღას ვერ ჩააცხრობდნენ. ამბოხებულთა დაშლა ძალის გამოყენებით 9 მარტის ღამეს გადაწყვიტა. საბჭოთა არმიასა და საპროტესტო აქციის მონაწილეთა შეტაკებისას დაღუპულთა ზუსტი ოდენობა დღემდე უცნობია. არაოფიციალური მონაცემებით დაღუპულთა რაოდენობა რამდენიმე ასეულს აღწევს. ბუნებრივია, ამას სტალინის ამბები ედო საბუთულად, სტალინის პიროვნებას, ქართული მენტალობაც ამაზე ძალიან დიდ გავლენას და როლს თამაშობდა, აი მასობრივი გამოსვლები როგორც ხდებოდა, მაგრამ თანდათანობით აი ამ გამოსვლებმა თითქოს იცვალა აი პირი და გადავიდა უკვე რაღაც სხვა ტიპის ეროვნული თვითყოფადობის, ეროვნული დამოუკიდებლობის, აი ესეთი ამბებმაც გაიჟღერა. ზუსტად ეს იყო ის მოტივი, რომ წითელი არმიის არმია რა, სრული აი ამ სიტყვის მნიშვნელობით დაერია ამ ხალხს და ძალიან დიდი მსხვერპლი იყო 150-ზე მეტი დაღუპული. ისე ზუსტად დადგენილი არ არის ეს სიბრი 1000-მდე დაჭრილი ადამიანით.